პირველი ნაკადი საცხოვრებელი ადგილების მიხედვით სრულად გადანაწილდეს. 11 პაციენტი არ ჩართულა 15 ნოემბერს, ეტაპობრივად მოხდა მათი ჩართვა იანვრის თვეში, თებერვლის თვეში. ჩვენი ეს ვთქვათ შიდა პროტოკოლის მიხედვით და ეროვნული პროტოკოლის მიხედვითაც ჩვენ ყოველ სამ თვეში ერთხელ ვახდენთ მათი ანთროპომეტრიული მონაცემების შეფასებას, ასევე თანხლები და დაავადებები თუ ისინი არსებობენ ან რაიმე მდგომარეობები მათ შეფასებას. ვაკეთებ დოკუმენტირებას ამ მონაცემებით და რასაკვირველია მედიკამენტის გვერდით მოვლენებსაც უკვირდებით. პროგრამა თვითონ ამ წუთში გრძელდება და სავარაუდოდ გაგრძელდება მანამ, სანამ არ გაივლის ეს სამ-სამთვიანი პერიოდი თითოეული ჯგუფისთვის, რომ შემდგომ საცხოვრებელი ადგილის მიხედვით გადავიდნენ. თუ თქვენ გაინტერესებთ გვერდითი მოვლენები, რასაკვირველია იყო სტატისტიკურად ისეთივე პროცენტულობით, რაც მედიკამენტის მწარმოებელი თავიდანვე აკეთებდა წინასწარ მეტყველებას და კვლევები, რაზეც იყო დაფუძნებული. ეს იყო ძალიან ისეთი მსუბუქი ხასიათის გვერდითი მოვლენები, როგორიც არის ადგილობრივი რეაქციები, ჰიპოტენზიის რამდენიმე ეპიზოდი, თუმცა რადგან პაციენტები დადიოდნენ კლინიკაში, მათი მართვა მოხდა ძალიან დროულად და ხარისხიანად. გარდა ამისა, რომ ჩვენი ამოცანა არის ოზორიტიდის ინექციები ყოველდღიური, მათი ანთროპომეტრია, მათი ჯანმრთელობის მდგომარეობის შეფასება, ჩვენი ამოცანა ასევე იყო, სანამ ჩაერთვებიან ეს ბავშვები მკურნალობაში და საკმაოდ რთული კონტინგენტია, ამიტომ თვითონ დაავადება არის საკმაოდ რთული და საინტერესო, იშვიათი დაავადებების ჯგუფს მიეკუთვნება, მოგეკეთებინა სრული შეფასება მათი ჯანმრთელობის მდგომარეობის და აი ამ ჯამში 23 ბავშვიდან ალბათ მესამეც ჰქონდა მხოლოდ გაკეთებული კვლევების ის ნაწილი, რომელიც აუცილებელი იყო მათთვის. ჩვენ სრულად დავფარეთ ყველა მათი საჭიროება, რაც მათ ჭირდებოდათ, იმიტომ რომ კომორბიდობები იყო საკმაოდ ბევრი, იქ იყო დეფორმაციები, გარდა კიდურების ასევე ხერხემლის დეფორმაციები, სუნთქვის პრობლემები, ჩივილები დაკავშირებული ნერვულ სისტემასთან. იაშვილის სახელობის ბავშვთა ცენტრალურ საავადმყოფოში არის შექმნილი მულტიდისციპლინური გუნდი, რომელიც შედგება ყველა იმ სპეციალობის ექიმისგან, რომელიც ბაზისურად აუცილებელია ამ ბავშვებისთვის, როგორც პირველადი შეფასებისთვის, ასევე პროცესში მეთვალყურეობისთვის. თუმცა ეს გუნდი მუდმივად ივსება ახალი სპეციალისტებით იმის მიხედვით, რა საჭიროება აქვთ ამ ბავშვებს. საჭიროებები ბევრია საკმაოდ, ყველა პაციენტთან აბსოლუტურად ინდივიდუალური. ჩვენ თითოეულ შემთხვევას ვიხილავთ ინდივიდუალურად მულტიდისციპლინური გუნდის ფარგლებში და ეროვნულ პროტოკოლზე დაყრდნობით. რა შეეხება შედეგებს, შედეგები ჯერ ადრეა, რომ ვთქვათ ესე, იმიტომ რომ ჩვენ საბოლოო შეჯამებას ვაპირებთ წლის ბოლოს, ანუ 25-24 წლის ნოემბერში შემოდგომაზე დაახლოებით. თუმცა შემიძლია გითხრათ, რომ აი ამ პირველი თვეების მანძილზე ჩვენ მივიღეთ ის შედეგი ანთროპომეტრიულ მონაცემებში, რასაც მედიკამენტის მწარმოებელი გვეუბნებოდა, აქ არის ხაზოვანი ზრდის გარკვეული, სიმაღლეში ზრდის გარკვეული დადებითი ტენდენციები, გარდა ვასახელებ, რომ განსხვავებულია ეს მონაცემები პაციენტების მიხედვით და ამას სერიოზული დამუშავება ესაჭიროება, რა წლის ბოლოს მოხდება, მაგრამ რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, გაუმჯობესთ ამ ბავშვების სიცოცხლის ხარისხი. სიცოცხლის ხარისხის გაუმჯობესებაში გულისხმობ იმას, რომ ბევრი მათგანისთვის ის 1 და 2 სანტიმეტრი არის გადამწყვეტი, როცა ეს პაციენტი გეოვნებოდა, რომ აქამდე ლიფტის ვერ წვეტებოდი, შესაბამის ღილაკს და ახლა მივწვდი, ეს არის ძალიან დიდი ბედნიერება. თუმცა ამ მედიკამენტის ადმინისტრირების პროცესში და მიმდინარეობაში არ ქრება ის კომორბიდობები, რაც მათ გააჩნიათ და აი ამ შემთხვევამ, ამ იშვიათი დაავადების ოზორიტიდით მართვით აი ამ кейსმა დაგვანახა, რამდენად მნიშვნელოვანი არის იშვიათი დაავადებების მქონე ბავშვებისადმი უფრო გლობალური მიდგომა, მათი მართვა დასაწყისიდანვე, დაავადებიდანვე სწორი პრევენცია იმ სტანდარტული დაავადებების, რაც მათ შეიძლება ჰქონდეთ, ადრეული გამოვლენა და მათი სიცოცხლის ხარისხი გაუმჯობესდეთ. ეს დღეს ბაზარზე თანდათანობით გამოჩნდება ბევრი ახალი მედიკამენტი სხვა იშვიათი დაავადებების სამართავად და ამ შემთხვევაში არჩევანია გასაკეთებელი, რა არის უმჯობესი. უმჯობესია სწორედ ვმართოთ თავიდანვე, თუ ჩავერთოთ შემდგომში მედიკამენტით, რაც რაღაც გარკვეულ გაუმჯობესებებს კი მოგცემს, თუმცა არსებობს მედიკამენტების მთელი რაოდენობა და ჯგუფი, რომელიც სასიცოცხლოდ აუცილებელია ლებელი არის და სიცოცხლის გადარჩენაზეა ლაპარაკი. ოზორიტი და მიმართებაში ნამდვილად გვაქვს შედეგები, მაგრამ საბოლოო ინფორმაციას წლის ბოლოს, როცა დავაჯამებთ ყველა ამ პაციენტის მონაცემებს, განვიხილავთ და შევისწავლეთ, მაშინ ერთობლივად მოგახსენებთ ალბათ უფრო დეტალურად. მშობლები ხშირად ამბობდნენ იმას, რომ მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ თუნდაც რამდენიმე ბავშვი დაეწყო იმ ბავშვებს, ვისაც თვითონ ამბობდნენ, რომ ზრდის ზონები უკვე ეხურებოდათ. ჩვენ დავიწყეთ ზედა ასაკობრივი ჯგუფით, ანუ იმ ჯგუფით, რომელთანაც ზრდის ზონების დახურვა მალე იყო მოსალოდნელი.
სამწუხაროდ ერთი პაციენტი გამოერთო თავიდანვე აი ამ მკურნალობის სქემას, იმიტომ რომ უკვე დახურული აღმოჩნდა ზონები და ეს ძალიან სამწუხარო არის, მაგრამ ჩვენ ვეცადეთ მისი სხვა საჭიროებები გამოგვევლინა და გარკვეული დახმარება გაგვეწია სხვა თანდართული მდგომარეობების მართვის თვალსაზრისით, რომ ის ბავშვიც არ დაგჩვენოდა ყურადღების მიღმა და მოვახერხეთ ამის გაკეთება. იაშვილს აქვს ახლა ამ წუთში ძალიან კარგი ურთიერთობა პარიზის ნეკერის ჰოსპიტალთან. ჩვენ მოვიწვიეთ ქირურგი, რომელიც მუშაობს ამ საკითხებზე, ასევე იშვიათი დაავადებების სპეციალისტი, რომელსაც ძალიან კარგი კონსულტაციები გაგვიწიეს კონკრეტულად ამ ჯგუფთან მიმართებით და ასევე რა საჭიროებები შეიძლება იყოს მომავალში, როგორ შეიძლება დაიგეგმოს. ეს არ არის ესეთი დაავადება, როდესაც ერთ წუთში და ერთ დღეში მიიღებ გადაწყვეტილებებს, აქ საჭიროა გარკვეული კვლევები, დაფიქრება, სისხლის ხარისხზე ფიქრი, რამდენად გაუმჯობესებ ამ ინტერვენციით, როგორი არის რისკები და ჩვენ ეს ბავშვი ასე ყოლა ესე არ მიგვიტოვებია, ეს ერთი პაციენტიც, რომელიც ამოერთო თავიდანვე მკურნალობის სქემას. შემდგომში უკვე მოხდა უფრო ქვედა ასაკობრივი ჯგუფის ჩართვა. ეხლა ემზადებიან ბავშვები, რომლებიც არიან 2 წლის ზემოთ, 8-9 წლამდე, აი ეს შემდეგი 12-კაციანი ჯგუფი, რომლის შეფასება ხდება. ჩვენ სულ გამოკვლევას ვაკეთებთ ყველა საჭიროებების მიხედვით, რაც მათ აქვთ და ვამზადებთ აი ვოზორიტიდის ადმინისტრირებისთვის, რომელიც ალბათ ზაფხულის თვეებში დაიწყება. და ასევე სახლში მკურნალობაზე საუბრობდნენ მშობლები, რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში პრობლემური იყო ბავშვებისთვის მოსვლა. ნამდვილად ძალიან პრობლემური იყო. იაშვილის კლინიკა ყველანაირ, ესე ვთქვათ, შემხვედრი მიმართულებით წავიდა. ამ შემთხვევაში ჩვენ გარკვეული გრაფიკი გავაკეთეთ იმის მიხედვით, მათ როგორ ვთქვათ, უფრო მოეხერხებოდათ ჩვენამდე მოსვლა, რამდენიმე ცვლად გადავწყვიტეთ მუშაობა, პირველ და მეორე ცვლად, აი რომელ ჯგუფს რომელ დროს ერჩინა მოსვლა. ასევე დღეს სამინისტრომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ დღეს არ ანუ ამ პერიოდში მიიღო გადაწყვეტილება, რომ მომხდარ იყოს საცხოვრებელი ადგილის მიხედვით მათი გადანაწილება და უახლოეს სამედიცინო დაწესებულებებში მათ სახლთან. ესეც გარკვეულ ძალისხმევას მოითხოვს, იმიტომ ჩვენ და გადავამზადოთ იმ სამედიცინო დაწესებულების პერსონალი, ექიმი, ექთანი, მედიკამენტ შენახვის პირობები, აქ უტილიზაციის პირობები, ასევე გვერდითი მოვლენების მართვა და აი ამ ტრენინგებს ახლა ეტაპობრივად ვახორციელებთ როგორც თბილისის სხვადასხვა სამედიცინო დაწესებულების პერსონალთან და ჩვენ კოლეგებთან, ასევე რეგიონებზეც. ანუ რეგიონებში უკვე იკეთებენ რამდენიმე რეგიონში პაციენტები, ერთვება კიდევ სხვა რეგიონები და თითოეულ რეგიონთან, თითოეულ აი ამ კლინიკასთან იაშვილს აქვს კონტაქტი იმისთვის, რომ ყოველი გართულება, ყოველი ვთქვათ საკითხი, რაც შეიძლება პრობლემური იყოს, მედიკამენტი ახალია, ძალიან ახალი, ამიტომაც გადაწყვეტილება იყო მიღებული სამინისტროს მიერ, რომ მისი ადმინისტრება მომხდარ იყოს სამედიცინო დაწესებულებაში და პრინციპში სრულად ვეთანხმები ამას, იმიტომ რომ მისი გვერდითი მოვლენები, მისი ეფექტი შესწავლილი არის. ეს დიდი დისკომფორტი იყო მშობლებისთვის, მაგრამ ჩვენ ვეცადეთ, რომ რაღაცნაირად მაქსიმალურად შეგვემცირებინა ეს ნეგატივის ეგავლენა და ასევე მაქსიმალურად ვიყავით ჩართული იმაში, რომ საცხოვრებელი ადგილის მიხედვით შერჩეულიყო სათანადო პერსონალი, რომელთანაც ისევ ჩვენ ვიმუშავებდით იმისთვის, რომ ბავშვებს სწავლაში და ყოველდღიურ ცხოვრებაში ძალიან ბევრი პრობლემა არ შექმნოდათ. ასე რომ მე მგონი უახლოეს რამდენიმე კვირაში, აი პირველი 11 ბავშვიანი ჯგუფის ეხლა რომ 8 არის დარჩენილი ჩვენთან და 3 უკვე გადავანაწილეთ, ეს საკითხი მოიხსნება და ისინი უფრო მეტ კომფორტში იქნებიან და შემდეგი ჯგუფი, რომელიც მოდის 12 პაციენტისგან შემდგარი, პირველი 3 თვეულიან ჩვენთან, თან ჩვენ ვასწავლით მათ მედიკამენტის გამოყენებას. ხა ძირი ასაკობრივი ჯგუფში ეს შეუძლებელია, იმიტომ დიდი ასაკობრივი ჯგუფის ბავშვებმა უკვე თვითონ იციან მედიკამენტის ადმინისტრირება და მცირესთან ჩვენ მშობლებთან ვიმუშავებ და შემდგომ მათაც საცხოვრებელი ადგილების მიხედვით გადავანაწილებ, თუმცა მათ რეგულარულად სამ თვეში ერთხელ უნდა იარონ ჩვენთან, იმიტომ რომ ანთროპომეტრიის ძალიან სპეციფიური საკითხები არის, რომელიც ამ მედიკამენტთან მიმართებაში აუცილებელია, რომ გაკეთდეს ისე და ისევ ჩვენი გუნდის მიერ.